მოგესალმებით, მე ვარ შოთა კინწურაშვილი, თეოლოგი და ეკლესიის ისტორიის მკვლევარი და სოციალური სამართლიანობის ცენტრთან ერთად წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას ქრისტიანობა და თანამედროვე გამოწვევები. დღევანდელი პოდკასტის თემა იქნება საქართველოდან შრომითი მიგრაცია და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მსახურება ემიგრაციაში. საბჭოთა კავშირის დანგრევისა და რკინის ფარდის დასრულების შემდგომ საქართველოს დამოუკიდებელ სახელმწიფოს ათეულობით ათასი მოქალაქე იძულებული გახდა სამშობლო დაეტოვებინა და შრომითი მიგრანტი გამხდარიყო. დღეისათვის საქართველოს ეკონომიკის მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 20%-ამდე მოდის სწორედ საზღვარგარეთიდან ემიგრანტების ფულად გზავნილებზე, რომლებიც საქართველოში ათასობით ოჯახს არჩენენ. გარდა შრომითი მიგრაციისა, ასევე სასწავლებლად თუ აკადემიური კვლევისათვის მიემგზავრებიან დასავლეთის ქვეყნებში, თუმცა ეს რიცხვი ძალიან მცირეა. ბოლო ორი წლის სტატისტიკის თანახმად, 2021-22 წლებში ემიგრაციაში წავიდა 87,000-ზე მეტი ადამიანი. ეს საკმაოდ მაღალი ციფრია ისეთი მცირერიცხოვანი ქვეყნის მოსახლეობისათვის, როგორიც საქართველოა. მიგრაციის ძირითადი მიზეზი უკეთესი მომავლის ძიება ან ოჯახისათვის საჩო საბადებლის მოპოვებლა, საბანკო დავალიანების დაფარვა, თუ მომავლის სტაბილური ორგანიზების სურვილია. ახალ ქვეყნებში, ახალ გარემოსა და კულტურაში რთულია სწრაფი გათვითცნობიერება და თავის დამკვიდრება. ამასთანავე მუდმივად არსებობს მშობლიურთან კავშირის სურვილი, ენასთან, კულტურასთან, სოციუმთან თუ რელიგიასთან. ქვეყნის მზარდ მიგრაციასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ 1995 წელს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე აღნიშნავდა: მიუხედავად ყველაფრისა, უცხო გარემოში თქვენ მაინც უფრო ნაკლებად იქნებით დაცული, რადგან სამშობლოში ახლობლები, ნათესავები, მეგობრები ყავთ, რომელიც განსაცდელი ჯამს გვერდში დაგიდგებიან. იქ კი ვინ იქნება თქვენი გულშემატკივარი? და მოუწოდებდა, თუ გამოუვალი მდგომარეობა, საქმიანი სასწავლო ვიზიტი არიყო, არ დაეტოვებინათ სამშობლო. მიგრაციის წლების განმავლობაში მზარდი ტენდენციისა და ქვეყნის ფარგლებს გარეთ მრავალრიცხოვანი დიასპორის ჩამოყალიბების შემდგომ ეკლესიის საჭეთხობის მოწოდება სამშობლოში დაბრუნებასთან დაკავშირებით მის ყოველ საშობაო თუ სააღდგომო ეპისტოლეს ნაწილი გახდა. ქვეყნის ფარგლებს გარეთ მყოფი ქართველი მართლმადიდებელი ქრისტიანების სულიერი მსახურებისათვის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა 2002 წლის 17 სექტემბრის გადაწყვეტილებით დასავლეთ ევროპის ეპარქია დააფუძნა. ამას მოჰყვა 2009 წელს დიდი ბრიტანეთისა და ირლანდიის ეპარქია და იმავე წელს ბათუმისა და ლაზეთის ეპარქიის მღვდელმთავარი გახდა ჩრდილოეთ ამერიკის სამრევლოების მართველი მღვდელმთავარი. 2014 წელს სინოდალური განჩინებით დადგინდა, რომ უცხოეთის ყველა სამრევლოში ჩამოყალიბებულიყო სულიერების და კულტურის ცენტრები, ასევე საკვირაო სკოლები. ამავდროულად დადგინდა, რომ ბათუმისა და ლაზეთის და ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიას გამოყოფილიყო ჩრდილოეთ ამერიკის სამრევლოები და შექმნილიყო ერთიანი ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქია თავისი მართველი მღვდელმთავრით. სწორედ ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიის პირველ მღვდელმთავრად გამორჩეული იქნა არქიმანდრიტი საბა ინცკირველი, ეპისკოპოსი საბა ბათუმის წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სასულიერო სემინარიაში სწავლობდა, ხოლო მოგვიანებით თეოლოგიის შესწავლა სერბეთში ბელგრადის წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის უნივერსიტეტის თეოლოგიურ ფაკულტეტზე განაგრძო. 2014 წლიდან ის არის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიის მართველი მღვდელმთავარი. მოგესალმებით, მეუფე საბა, დიდი მადლობას მოგახსენებთ, რომ დრო დაგვითმეთ ჩვენი პოდკასტისათვის და როგორც შესავლის სიტყვაში აღნიშნე, სამწუხაროდ საქართველო მიგრაციის ქვეყნად იქცა, ხოლო მისი მოქალაქეები უკეთესი შესაძლებლობების საძებნელად ხშირად დასავლეთის ქვეყნებში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, სხვადასხვა გზით ცდილობენ წასვლას და შემდგომ თავის დამკვიდრებას. ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომლის მდგომარეობით თქვენ გძანდებით და საინტერესოა თქვენი თვალსაწიერიდან დანახული ეს საკითხები, ეს გამოწვევები. პირველი კითხვა იქნება, აი რა როლი აქვს თვითონ ქართული დიასპორისათვის ეკლესიას და როგორია თქვენი ეპარქიის დღევანდელი მოცემულობა? აი თუ შეგიძლიათ, რომ მოკლედ მოგვითხროთ სამრევლოების, სასულიერო პირების, ეპარქიის შესაძლებლობის, გამოცდილების, ყოველდღიურობის შესახებ. მშვიდობა, მინდა რომ წარმატებები გისურვოთ პირველ რიგში, დაგლოცოთ და რა თქმა უნდა, ნებისმიერ თემაზე მომზადებული ესეთი ინტერვიუები უფრო მეტად მე ვფიქრობ, რომ გაღრმავებს ცოდნას ერთმანეთის შესახებ, ზოგადად იმის შესახებ, თუ რა ხდება უცხოეთში, რას აკეთებს და როგორ მოღვაწეობს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია და მადლობას გიხდით, რომ მომიწვიეთ და ვსაუბრობ თქვენთან. საკმაოდ ვრცელი თემა ალბათ ეს შეკითხვა, ერთი შეკითხვა
კითხვით თქვენ, მაგრამ ალბათ შეიძლება დიდი ხანი ვისაუბროთ თემასთან დაკავშირებით. პირველ რიგში თქვენ ბრძანეთ, რომ რა თქმა უნდა ეს გარდაუვალი პროცესი არის ქვეყნებისთვის, განსაკუთრებულად საბჭოთა პერიოდის შემდგომ, როდესაც ჩვენი ქვეყანა დამოუკიდებლობას იპოვებს, იწყება მიგრაცია და ადამიანები ეძებენ უკეთეს პირობებს ცხოვრებისთვის, მით უმეტეს 90-იანი გაუსაძლისი წლების და პერიოდის შემდგომ. და რო ვთქვათ, დღევანდელ დღესაც ყველამ კარგად ვიცით, რომ უკეთესი პირობები არის დასავლეთში ცხოვრების და ამიტომაც ადამიანები მიდიან მათ შორის. ალბათ ბოლო დროს ამერიკის შეერთებული შტატები ერთ-ერთი ქვეყანა არის, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვიდა, არა მხოლოდ საქართველოდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან, მაგრამ ჩვენი ინტერესი ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი ქვეყნის შვილებისადმი არის განსაკუთრებით. და ბევრი ფაქტორი არის, ეს ეხება უკრაინაში განვითარებულ ომსაც, კოვიდის შემდგომ პერიოდს და ალბათ ის, რაც დამოუკიდებლობის დღიდან 2020-21 წლამდე შეიძლება ემიგრანტი იყო ამერიკაში, ეხლა უკვე გაორმაგდა ემიგრაცია. ნებისმიერ ქართველი გეტყვით, რომ აი იმდენი ადამიანი ქუჩაშიც კი ხდება ერთმანეთს უცნობები, ადრე ყველა ყველას ვიცნობდით, და ეკლესიაშიც ჩანს ეს, რომ კვირა დღეს სულ ახალი და ახალი ადამიანი მოდის. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ მართლაც მნიშვნელოვანი იყო საქართველოს ეკლესიის გადაწყვეტილება, წმინდა სინოდის გადაწყვეტილება უცხოეთში, ეპარქიების, ეგზარქიების დაარსებასთან შესახებ, და ეს ევროპიდან დაიწყო და შემდგომ გახდა საჭირო, რომ ამერიკაშიც დაარსებულიყო ეპარქია. არ ვიცი თქვენ თვით რამდენად საინტერესო იქნება და მსმენელებისთვის, მაგრამ მაინც მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ როგორ დაარსდა ეპარქია ამერიკის შეერთებულ შტატებში. მეუფე დიმიტრის ვიზიტი იგეგმებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში 2008 წლის ომის შემდგომ და მისმა უწმინესობამ დაავალა, რომ იქ მცხოვრებ ქართველებსაც შეხვედრო, და ამის მიზეზიც იყო, წერილი ჰქონდა საპატრიარქოს მიღებული, კერძოდ კალიფორნიაში მცხოვრები ადამიანებიდან. და სამწუხაროდ ეს თემაც რაღაც შეიძლება ვთქვათ, რომ პოლიტიკას ეხებოდა, და ვხედავთ ჩვენ ამდენად დღევანდელ დღესაც, როდესაც ზოგიერთი სასულიერო პირი კარგავს სახარებისეულს სულს მშვიდობის და ერთობის, მე შემდგომ უკვე რაღაც თავისი ნაციონალური ქვეყნის და პოლიტიკურ სამსახურში გადადის და ამით ყოფს ქრისტეს ეკლესიას და ქრისტეს ეკლესიის სამწყსოს. და აი ესეთი რამ მოხდა, მაშინ იმ დროს, როდესაც ეპარქია არ იყო ქართველი მრევლი, სხვადასხვა იურისდიქციის სამრევლოებში დადიოდა და იყო, რა თქმა უნდა, უმეტესი ნაწილი, რადგან რუსული ენა მათთვის გასაგები იყო, ნაწილმა ინგლისური არიცოდა, რუსული ეკლესიის სამრევლოებში დადიოდნენ. ესეც ალბათ გასაკვირი არ უნდა ყოფილიყო და არ არის, მაგრამ ესეთი ფაქტი დაფიქსირდა 2008 წლის ომის შემდგომ, ომის პერიოდში, ერთ-ერთ რუსულ ეკლესიაში, სადაც ქართველი მრევლიც იყო, სასულიერო პირმა გამოაკრა ლოცვა მალიტვა პროტივ გრუზინსკიх ოკუპანტავ. და ეს გახდა მიზეზი, შეიძლება ვთქვათ, ერთ-ერთი მიზეზი შემდგომ, რა თქმა უნდა, ეს ქართველი მრევლის გაღიზიანება გამოიწვია ამან და მათ მიმართეს საქართველოს საპატრიარქოს, რომ დაერსებიათ ქართული სამრევლო და მათ პირდაპირ ქონოდათ კავშირი საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასთან. რა თქმა უნდა, ეს თავისთავად არის, რომ ჩვენ ვართ ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესიის წევრები, მაგრამ ხედავთ, რომ მაინც განაპირობებს საქართველოში მცხოვრები ადამიანისთვის ქართულ ეკლესიასთან კავშირი რაღაცას ნიშნავს, და ეს რაღაცა არის განსაკუთრებულად მაშინ, როდესაც ხედავთ, რომ არის პოლიტიკური თემები ზოგჯერ ეკლესიაში არის შემოსული. და
მეუფე დიმიტრის ვიზიტის შემდგომ მეუფე დიმიტრის ჰქონდა მოხსენება საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდში და სინოდმა მიიღო გადაწყვეტილება. თქვა უნდა მეუფე დიმიტრიმ ასევე პატრიარქს დეტალურად აუხსნა, როგორ ბევრი ადამიანია უკვე ჩრდილოეთ ამერიკაში და ისინი ითხოვენ საქართველოს ეკლესიასთან დაქვემდებარებული სამრევლოების გახსნას და მალევე 2008 წლის შემოდგომაზე იყო მეუფე დიმიტრის ვიზიტი და 2009 წლის გაზაფხულის წმინდა სინოდის ტრებაზე უკვე დაარსდა ჩრდილოეთ ამერიკის იმ დროს ჩრდილოეთ ამერიკის და კანადის ეპარქია, მაგრამ შემდგომ შეეცვალა სახელი და რადგანაც ჩრდილოეთ ამერიკა მოიცავს სამ ქვეყანას, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა და მექსიკა. Da, dar asta ახალი ეპარქია, ეპარქია მისი პირველი მღვდელმთავრად მეუფე მაშინ მიტროპოლიტი დიმიტრი დადგინდა და აქედან იწყება პირველი სამრევლოების გახსნა. მოდი ერთ თემას შევეხები, რადგანაც ეს დღემდე რაღაც გაურკვევლობა იწვევს ჩვენს მრევლში, ესე ვთქვათ, ქართველებში, ეს ეხება ნიუ-იორკში წმინდა ნინოს სახელობის ეკლესიას, სამრევლოს, იქ მსახურობს მამა ალექსანდრე თანდილაშვილი და ის უშუალოდ იყო ჩართული მეუფე დიმიტრისთან ერთად, რა თქმა უნდა, თავიდანვე ის მასპინძლობდა მეუფე დიმიტრის ვიზიტს ეპარქიის დაარსების საკითხებში, მაგრამ მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ სადაც მეძლევა საშუალება ვამბობ, რომ სიმართლე იცოდეს ხალხმა თუ როგორ არის, იმიტომ რომ რაღაც შეიძლება ვთქვათ, რომ ნიუ-იორკში ეს საკითხი ქართველების გაყოფას იწვევს. გაყოფას იწვევს მხოლოდ იმისთვის, რომ ბერმა არ იცის სიმართლე და გამოვიყენებ ამ საშუალებას, რომ მათ უთხრა. წმინდა ნინოს ეკლესია, რომელიც სამრევლო, რომელიც წელს 20 წლის იუბილეს დღესასწაულობს და ისინი თვლიან, რომ არიან პირველი ქართული ეკლესია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეს არ არის, რადგან ეს სამრევლო იყო ამერიკის მართლმადებელი ეკლესიის მისიონერული სამრევლო, ქართულენოვანი და თავის დროზე, როდესაც ეპარქია დაარსდა, ერთ-ერთი მრევლი, ქართველი მრევლი იყო ამ სამრევლოს მრევლი, ვინც ითხოვდა ქართული ეპარქიის დაარსებას, მაგრამ სამწუხაროდ მე დეტალებზე არ ვისაუბრებ, მაგრამ მოხდა ისე, რომ საბოლოოდ თქვენ იცით როგორ არის მრევლის გადაწყვეტილება და ზე არის ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული. მიუხედავად იმისა, რომ თავიდან იყო მრევლის და ამის წერილიც არსებობს, რომ მათ მიმართეს მაშინდელ მღვდელმთავარს, რომ ისინი გადმოსულიყვნენ და საკრებო გადაწყვეტილება არსებობს, გადმოსულიყვნენ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დაქვემდებარებაში, ისე მოხდა, რომ საბოლოოდ დარჩნენ ამერიკის მართლმადიდებელი ეკლესიაში. რა მინდა ეხლა ვთქვა, რა თქმა უნდა, ჩვენ არანაირი უფლებაც არ გვაქვს და ან წენინება გქონდეს მათ მიმართ, იმიტომ რომ ეს არის მათი გადაწყვეტილება მათ, მაგრამ დღემდე მათ აქვთ, ისინი ამბობენ, რომ ისიც კი, რომ საქართველოს საპატრიარქოს გერბს იყენებენ და ამბობენ, რომ არის ქართული ეკლესია. მაგრამ ვინც იცის საქართველოს ეკლესიის დაქვემდებარებაში არის მხოლოდ ის სამრევლოები, რომელიც ეკუთვნის კანონიკურ რად დადგინებულ მთავარს. Da, რა თქმა უნდა, უცხოეთში არის ეს პრობლემა, არ ვიტყვი, მაგრამ ეს მოცემულება შეიძლება სხვადასხვა იურისდიქციებში იყოს ქართულენოვანი სამრევლო და ეს პრობლემას არ წარმოადგენს იმ კუთხით, რომ ამის უფლება აქვთ მათ. ზოგადად ეხლა შორს არ წავართ, რამდენადაც ზოგადად მოსაგვარებელია ის საკითხი, რომ ჩვენ ვიცით ანომალია ფაქტიურად და კანონების დარღვევა, როდესაც ერთ ქალაქში რამოდენიმე მღვდელმთავარია, თუ ამაზე საუბარი ხშირად არის საღვთისმეტყველო კუთხით ეკლესიებთან დიალოგის დროს, მაგრამ ამ საკითხებს არ ჩაუღმავდებით, მაგრამ მე ვამბობ დღევანდელ მოცემულებას თუ როგორ არის. ამიტომ მინდა უთხრა და ვთქვა კიდევ ერთხელ ამ ჩემ სათქმელშიც, რომ ქართული ეკლესიის დაარსების
თარიღი საქართველოს ეკლესიის მისიის, ესე ვთქვათ, ჩრდილოეთ ამერიკის ტერიტორიაზე იწყება 2009 წლიდან. 2009 წელს, როდესაც ეპარქია გაიხსნა და პირველივე წელს უკვე დიდ ქალაქებში მეუფე დიმიტრის ლოცვა-კურთხევით არსებობს სამრევლოები, სადაც უფრო მეტად ქართველები არის, მაგრამ რა თქმა უნდა ეკლესიის მისია ვერ იქნება მხოლოდ ნაციონალური კუთხით და მხოლოდ ქართველებისთვის ჩვენი დამოკიდებულება და ეკლესიის სწორედ არის რომ იქა დაგოს ზოგადად სახარება და ვინც ინტერეს გამოთქვამს ეს იქნება ნაციონალური კუთხით ვინ იქნება ამას არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერ ადამიანს ვისაც უნდა ქრისტეს ეკლესიის წევრი გახდეს რომ მათ უარი არ უთხრათ და 2013 წლიდან ქართულ სამრევლოებთან ერთად ინგლისურ ენოვანი მონასტრებიც იხსნება და სასულიერო პირებიც ემატება ჩვენ ეპარქიას, მათ შორის პირველ ეტაპზე გადმოდის სხვა იურისდიქციიდან, მაგრამ შემდგომ უკვე მოგვიანებით მეუფე დიმიტრის პერიოდში და 2014 წლიდან უკვე როდესაც ჩემი დადგინება ხდება უდემთავრად ინგლისურ ენოვან სასულიერო პირებსაც ვაკურთხებთ და ზოგადად რო ვთქვათ ჩვენ მისიას ამერიკის შეერთებულ შტატებში ზრდის და შეიძლება ვთქვათ რომ არა მხოლოდ ქართველებისთვის არამედ მართლმადიდებლობის გავრცელებისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებში მოღვაწეობს საქართველოს სამოციქულო ეკლესია და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენი საპატრიარქოებთან ერთად, რადგანაც მე გახლავართ კანონიკური ანსამბლეის წევრი, ეპისკოპოს ანსამბლეის წევრი და ჩვენ ფიქრობთ და ზრუნავთ იმისთვის, რომ როგორ გაძლიერდეს მართლმადიდებლობა ამერიკის შეერთებულ შტატებში. მინდა გითხრათ, არა მხოლოდ ამერიკის შეერთებულ, ჩრდილოეთ ამერიკის ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, კანადა და მექსიკაც იგულისხმება ჩემ შემთხვევაში. მეუფე დეტალურად თუ შესაძლებლობას მომცემთ რომ ჩაგეკითხოთ აი თქვენ მონაყოლში რა გზა გაიარა თვითონ ეპარქია თქვენ ახსენეთ რომ ფაქტიურად ბოლო წლებში გაორმაგდა ემიგრაცია განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში სხვადასხვა გზით მოდიან ქართველები საქართველოს მოქალაქეები და ფაქტიურად დიასპორაში ეკლესია არის ემიგრანტების ეკლესია რომელსაც აი უამრავი გამოწვევა აქვს აი თქვენ ასევე აღნიშნეთ რომ ეს არ არის მხოლოდ ეთნიკურად ქართველისათვის სამრევლო არამედ უკვე დღესდღეობით თქვენი ეპარქია და ეგზარქატი ეს არის ზენაციონალური ვინაიდან სასულიერო პირებიც ინგლისურენოვანი სასულიერო პირებიც სავარაუდოდ იქ გაზრდილი იდენტობა რომელიც მათ აქვთ ამერიკული იდენტობა ისინი მართლმადიდებლები არიან და ებსახურებიან მართლმადიდებელ ქრისტიანებს ადგილზე აი თქვენი თვალსაწიერიდან აი სამრევლოებზე იგივე თქვენთან მოსული მართლმადიდებელი ქრისტიანები ადამიანები უბრალოდ აი ჩვენი ქვეყნიდან წამოსული აი რა წუხილებით რა ტკივილებით არიან აი რა გაჭირვება რა სოციალური შფოთები აქვს ან რა ხედვები აქვს და როგორ შემოდის მათ ცხოვრებაში ეკლესია როგორ შემოდიან სასულიერო პირები იგივე არამხოლოდ სასულიერო პირები ამ ძალიან საინტერესოა თვითონ ღვთისმსახურება და ღვთისმსახურების შემდგომ როდესაც ადამიანები ერთმანეთთან ხდებიან აქ არის გაზიარება ცოდნის ინფორმაციის ერთმანეთის სოლიდარობის მხარდაჭერის. აი ამის შესახებ თუ შეგიძლიათ თქვენი დაკვირვებები და თქვენი გამოცდილებაც რომ რამდენიმე სიტყვით გავგვიზიაროთ. მოდი თქვათ რომ ეპარქია ნახეთ 2009 წელს დაარსა და დღეს მინდა გითხრათ რომ ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიაში 21 სამრევლო და მონასტერი არის, მათ შორის გეტყვით რომ 16 სამრევლო არის ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიაში და 5 მონასტერი სულ 21 არის 26 სამღვდელო პირი სამღვდელო პირი 3 დიაკონი არის და 17 მონაზონი და შეიძლება ვთქვათ რომ მონასტრების მხოლოდ ერთი ქართული მონასტერია 4 მონასტერი არის ინგლისურ ენოვანი და მონაზვნების უმეტესობა არის სხვადასხვა ეროვნების ადამიანები. მაგალითად, ჩვენ გვაქვს მინანინოს მონასტერი, სადაც 7 სხვადასხვა ეროვნების ადამიანია მონასტერში და ესეც ერთი მხრივ კარგი არის იმ კუთხით, რომ
არ არის რომაელება, ბერძნება, იუდეველება, არამედ ყველანი ჩვენ ერთი ვართ ქრისტეში და მინდა ერთი რამ თქვა, რომ როდესაც რაც ქართულენოვან სამრევლოებს შეეხება თქვენ და ჩვენ ინტერესით ამ შემთხვევაში ქართველ სმენელზეა ეს გათვლილი, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მოდი შევხედოთ, რომ როდესაც ჩამოდის ადამიანი ემიგრაციაში, რას ეძებს, სად შეიძლება პირველი ნაბიჯებისთვის მათ დაეხმარონ, ინფორმაცია მიაწოდონ, ხშირ შემთხვევაში მატერიალური დახმარებაც თუ ნებისმიერი კუთხით რაღაც ითხოვოს ადამიანმა, ეძებს იქ, სადაც ქართველების თავშეყრის ადგილია. და ეს არის, შეიძლება ვთქვათ, რომ პირველ რიგში სამრევლოები ჩვენი და ეკლესია და მინდა გითხრათ და ეს მართლაც მნიშვნელოვანია, რომ სადაც სამრევლოები არის იმ ქალაქებში, უფრო მეტად იმატა ქართველების რიცხვმა, რადგანაც ისინი ეძებენ ეკლესიას, სად არის სამრევლო ეკლესია, რომ მის ირგვლივ დასახლდნენ, მის ირგვლივ განსაკუთრებულად მათ ვისაც ბავშვები ყავს, რადგანაც ჩვენ გვაქვს საკვირაო სკოლები, საკვირაო სკოლებთან ესევე გვაქვს კულტურის ცენტრები. მინდა გითხრათ, რომ საბედნიეროდ კულტურის ცენტრების არსებობას უფრო მეცნოვანი ისტორია აქვს ვიდრე ეკლესიის, ამიტომაც კულტურის ცენტრები ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ასრულებს უცხოეთში, მაგრამ ესევე ეკლესიას, ჩვენ ვიცით, ეკლესიის მთავარი დანიშნულება არის სასუფევის, ეძიებდით პირველად უპირველესად სასუფეველსაც ათასსა და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ და ეკლესიის მისიაც ეს არის, მაგრამ უცხოეთში სამრევლოების ესე გარკვეულ წილად შეითავსა ეს მისია, რომ ჩვენ შვილებს, იქ დაბადებულ ბავშვებს შეუნარჩუნოთ თავის ფესვებთან სამშობლოსთან კავშირი და ქართული ენის ცოდნა, ისტორიის, რელიგიის თუ ესე შემდგომ და ეს მისიაც შეთვისებული აქვს, შეთავსებული აქვს ეკლესიას, ესე ვთქვათ, და ჩვენ გვიხარია პირიქით, ზოგჯერ ხდება, რომ სადაც ჩავდივართ და სამრევლოს ვაფუძნებთ და იქ უკვე თუკი ქართული კულტურის ცენტრი არსებობს, ჩვენ უბრალოდ თანამშრომლობთ მასთან, რომ არ გავყოთ იქ ბავშვები, მათთან თანამშრომლობთ და ვაძლიერებთ იმ ცენტრებს, რომელიც იქ ადგილზევე არის და ხშირ შემთხვევაში ქართული კულტურის ცენტრების დახმარებითაც იხსნებოდა პირველ ეტაპზე სამრევლოები და მოდი ვთქვათ ეხლა, რომ როგორ იხსნება ზოგადად, აი თქვენ უფრო დეტალურად რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ამერიკა დიდია და შეიძლება რომელიმე სადმე, რომელიმე ქალაქში ადამიანებს აქვს სურვილი, რომ სამრევლო დაფუძნდეს და როგორ ხდება სამრევლოს დაფუძნება ზოგადად. პირველ რიგში ადამიანების მოთხოვნით ერთობა შეიძლება იქ უნდა იყოს განსაზღვრული რაოდენობა ადამიანების, ვინც მიმართავს დემთავარს წერილობით და პირველ ეტაპზე ხდება ჩემი ჩასვლა, გაცნობა ამ ადამიანების და შემდგომ უფრო დეტალურად რო გითხრათ, როგორ ხდება სამრევლოს ყოველდღიური ცხოვრება, როგორ არის. შემდგომ აუცილებლად ყველა სამრევლო არის დარეგისტრირებული იურიდიულად, როგორც სახელმწიფოში. იურიდიულად რელიგიური არამომგებიანი ორგანიზაცია და მინდა გითხრათ, რომ ეს თემა ხშირად ხდება ამ თემასთან დაკავშირებით სპეკულირება ჩვენთან საქართველოში და მინდა ვთქვა, რომ ამერიკაში ყველა რელიგიური ორგანიზაცია თავისუფალია საგადასახადო და მათ არ აქვს არც მიწის გადასახადი და არც რაიმე გადასახადი, რაც შეეხება რასაც ის ყიდულობს სამრევლო საჭიროებისათვის და მაგრამ ამავე დროს უნდა აღნიშნოთ ის, რომ როგორ არის ყველა სამრევლოს, როგორც გითხარით, აქვს წესდება, მართვა განგეობის დებულება სამრევლოს და წელიწადში ერთხელ, ეს აუცილებელია თუ არა და შეიძლება მეჯერც მოხდეს, ტარდება სამრევლო კრება. სამრევლო კრებაზე ხდება არჩევა სამრევლოს საბჭოს, რომელიც ერთი წლის ვადით ირჩევა სამრევლოს საბჭოს. სამრევლოს საბჭოში შედიან
სამრევლოს მამასახლისი, სამრევლოს ყავს თავისი დივანი, ბუღალტერი, სამრევლოს ყავს ქალთა საბჭოს ხელმძღვანელი და ან მედავითნე ან ის ადამიანი ან შეიძლება ეს იყო გალობელთა რეგენტი რომელიც აწესრიგებს მსახურებას და რაც ჩამოთვალეს ეს ხუთი სამრევლოს წევრი მათ შეიძლება ყავდეს ასევე დამხმარეები გააჩნიათ რამდენად დიდია სამრევლო მაგრამ რატო ვამბობ ამას მინდა გითხრათ რამდენად მრევლი თვითონ ჩართულია ეკლესიის ცხოვრებაში და რაც აუცილებელია რომ მათ იცის რა უჭირს ან რა მიზნები აქვს სამრევლოს როგორ შეიძლება განვითარდეს და რა აწუხებს მრევლს ხშირად ჩვენ სასულიერო პირებმა არ ვიცით მრევლის საწუხარი თუ კი მასთან შეხება არ გვაქვს და ამ ადამიანებს ერის ადამიანებს იცით რომ ზოგჯერ რაღაცა კომპლექსი არსებობს რომ სასულიერო პირთან არ ამბობენ იმ საწუხარს რაც შეიძლება ერთმანეთთან თქვა და ეს ადამიანები გვეხმარება ჩვენ რომ მოიტანოს ჩვენამდე მრევლის საწუხარი ან შეკითხები თუ გინდ რაც მათ აწუხებს და მინდა გითხრათ რომ სამრევლო კრებები თვითონ შემდგომ ერთი წლის ვადით ხდება არჩევა მინიმუმ 6 ჯერ უნდა ჩატარდეს საბჭოს კრება, სამრევლო კრება ერთხელ ტარდება, თუ კი რაიმე საჭიროების შემთხვევაში შეიძლება მეტჯერ ჩატარდეს, მაგრამ უკვე ამ არჩეული ადამიანების ისინი რომელიც ყოველდღიურად ეხმარებიან სასულიერო პირს სამრევლო ცხოვრების წარმართვაში, წელიწადში მინიმუმ 6 ჯერ უნდა ჩატარდეს კრება, ხშირ შემთხვევაში თუ რაიმე მათ პროექტი აქვს განსახორციელებელი შეიძლება თვეში ორჯერაც ჩატარდეს ან თვეში ერთხელ მაგრამ მინიმუმ წესდებით 6 ჯერ უნდა ჩატარდეს კრება და მათ განიხილონ რა თქმა უნდა ეხლა შეიძლება აინტერესებს ადამიანს რომ რას განიხილავენ ეს ადამიანები გასაკითხები შემოდის აი სამრევლო კრებებზე მე უფრო სამრევლო კრებებზე შემოდის საკითხები აი მაგალითად აუცილებლად ხდება სამრევლო კრებაზე ესევე ბუღალტრული განხილვა იმ შემოსავალის და გასავალის რაც სამრევლოს აქვს წინა თვის განმავლობაში მინდა გითხრათ რადგანაც ამას ვეხებით უფრო დაწვრილებით რომ სამრევლოს ბუღალტერი არის ადამიანი რომელსაც სამრევლოში შემოსული თანხა ეს იქნება სამწრები გაყიდული თუ შესაწირი ყუთები თუ პირადი შემოწერულებები მას ყავს დამხმარე ადამიანი ასევე რაც შეაქვს სამრევლოს ანგარიშზე და შემდგომ იქედან ხდება გადახდა ეს იქნება სასულიერო პირის ხელფასი თუ რაიმე რაც სამრევლოსთვის უნდა მოხდეს რაიმე შეძენა მხოლოდ ბუღალტერს აქვს მასთან შეხება და სასულიერო პირები ნაკლებად ალბათ შეიძლება იყოს სადმე პატარა სამრევლოში რომ სასულიერო პირები ეხმარებოდეს უბრალოდ ბუღალტრებიც ეს მინდა გითხრათ ესეც მნიშვნელოვანია რომ ეს ადამიანები ვოლონტიერები არიან მათ ხელფასი არ აქვთ ესენი თავის შრომას წირავენ ეკლესიას და იცით რომ უცხოეთში ზოგჯერ დრო არ აქვს ხოლმე თუ კი რაღაცა უძროების გამო ვერ მოვიდა ბუღალტერი ან შეიძლება სხვა ადამიანმა ან მათ შორის სასულიერო პირმა ჩაიბაროს თანხა და დაახვედროს ბუღალტერს რომ შემდგომ მიიტანოს მაგრამ ეს აღნიშნავს რომ რაიმე კუთხით აი პირდაპირ თქვათ რომ სასულიერო პირი თანხას ვერ აიღებს სამრევლოდან რადგანაც ხელფასიც კი ღვთემთავართან შეთანხმებით სამრევლოს კრების გადაწყვეტილებით ენიშნება სასულიერო პირს. მე უფრო აი მადლობა თქვენი ძალიან ამომწურავი პასუხისათვის. თქვენ ისაუბრეთ ფაქტიურად რომ არამხოლოდ ეთნიკურად ქართველები არიან წარმოდგენილი სამრევლოში, არამედ სხვა ეთნოსის წარმომადგენლები, ადგილობრივი მკვიდრები, თქვენ ისაუბრეთ რომ ასევე გაქვთ ინგლისურენოვანი მონასტრები, რომელიც თქვენი ეგზარქატის დაქვემდებარებაში არის და ეკუთვნის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის იურისდიქციას.
და ამ თვალსაჩინო შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს ეგზარქიაში რელიგიური ნაციონალიზმის ადგილი ვერ იქნება, როდესაც ერთ მონასტერში შვიდი სხვადასხვა ეროვნების მართლმადიდებელი ქრისტიანი არის წარმოდგენილი. შესაბამისად, ადამიანებს სხვადასხვა ეროვნების მქონე ადამიანებს შორის გაცილებით განსხვავებული დამოკიდებულებებიც კი იარსებებს და ეს გაუცხოვება უცხოც კი იქნება. თქვენ ასევე ისაუბრეთ, რომ როდესაც არსდება სამრევლო ქართველები ჩამოსული ემიგრანტები თავიანთი პრობლემებით გამოწვეული უკეთესი მომავლის ძიებაში, ცდილობენ, რომ აი სამრევლოს გაშემო იპოვონ ადგილი, სადაც იცხოვრებენ, განსაკუთრებით ბავშვებით. ვინაიდან ეს ნიშნავს იმას, რომ სამრევლოები არა მარტო სასულიერო პირებზე ვსაუბრობ, თვითონ სამრევლო, როგორც ქრისტიანთა ერთობა, ფაქტიურად იმედიც არის აი საკმაოდ დიდ უცხო კონტინენტზე, მიწაზე, ქვეყანაზე, სახელმწიფოში. და ფაქტიურად სამრევლოების პირველ ნაბიჯებს დგამენ, პირველ ორიენტირს აძლევენ, პირველ ნუგეშს აძლევენ ამ ადამიანებს, რომლებიც შეიძლება ჩამოდიან, რომელთაც ენას კი არ იციან ფაქტიურად, აი უცხო მიწაზე. და ბოლოს ძალიან საინტერესო იყო ეს თქვენი გადმოცემა იმის შესახებ, თუ როგორ არის დღეს სამრევლო, თვითონ ეპარქია ფორმირებული. თქვენ ისაუბრეთ, როგორ არსდება სამრევლოები, ეს სამრევლოს კულტურა, რომელიც იყო ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალისტების ხედვებში, ეს იყო კირიონი, ამბროსი, ლეონიდე, სანამ ბოლშევიკური რეჟიმი არ შემოვიდოდა და არ წაგვართმევდა ფაქტიურად სახელმწიფოებრივ სუვერენიტეტს, მანამდე ეს არსებობდა, ეს იდეებიც არსებობდა და დღესდღეობით არ არის, ვერ არის საქართველოში, მაგრამ თქვენს ეპარქიაში ესე არის წარმოდგენილი, რომ ფაქტიურად არა მხოლოდ სასულიერო პირი განსაზღვრავს ქრისტიანთა ერთობას, არამედ ერთად საღვთო ერი ამ შემთხვევაში, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და შემხებლობაც, ზნობელობაც ერთმანეთის გამოწვევებზე იგივე იქნება სასულიერო პირების, დიაკონის, მღვდელმთავრის, დლის, მონოზვნების და იგივე მორწმუნეების რაღაცა. ფაქტიურად რაღაც ერთობაში ხართ და ერთად ემსახურებით ღმერთს და ერთმანეთსაც. აი ჩემი შემდეგი შეკითხვა იქნება, თქვენ ასევე ისაუბრეთ ფინანსურ საჯაროებაზე, რომ როდესაც ფინანსურად ფაქტიურად ეკონომოსები ამ შემთხვევაში უკვე პროფესიონალი ბუღალტრები ამ საკითხებს აგვარებენ, რომ არ იყოს პრობლემატური და იცოდეს სამრევლო რა არის, მათი შემოსავალი, გასავალი რა სჭირდება სამრევლოს, სასულიერო პირებს. ჩემი შეკითხვა იქნება შემდეგი, აი თვითონ სამრევლოებთან თქვენი დაკვირვებით მოსული ადამიანები, აი რა მხარდაჭერას ითხოვენ და რითი ეხმარება ცალკეული სამრევლო, როგორც მართლმადიდებელი ქრისტიანების ერთობა, სასულიერო პირი, ახალ ჩამოსულ ემიგრანტს და რა წუხილებით მოდიან, აი რითი შეუძლია რიგით ადამიანს, რომელიც შემოდის და ძალიან მძიმე გზას გაივლის, თან სხვადასხვა ფორმით შემოდიან, რა იმედები აქვს, როდესაც ის სამრევლოს კარებზე აკაკუნებს და კვირა დღეს ელოდება ფაქტიურად, და არა მარტო კვირა დღეს, და რისი მიცემა შეუძლია თქვენი თვალსაწიერიდან სამრევლოს და ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას უცხო კონტინენტზე? როგორც თავიდანვე თქვით, რომ ადამიანები უცხოეთში მიდის უკეთესი ცხოვრებისთვის და სოციალური პირებების გამუჯობესების მიზნით, და პირველი, რა თქმა უნდა, რომ მოდიან ითხოვენ, ახალჩამოსული ადამიანი ითხოვს, რომ ხარ იცნობთ ვინმე, სადაც სამუშაოს დავიწყებ, ბინასაც შეიძლება ვიქირაოთ, იურიდიულ დახმარებას ვინ გაგვიწევს, იმიტომ რომ სამწუხაროდ არიან ადამიანები, ვინც სარგებლობს ამ იმ ადამიანებით, რომელიც ახალჩამოსულია და ინფორმაცია მათ კარგად არ აქვს და ხელსაც ითფობენ. და მე მქონდა მიმართვა დაახლოებით ერთი წლის წინ, როცა იმატა რიცხვმა და ბევრი ადამიანი ჩამოდიოდა ემიგრაციაში, რომ თხოვე ქართველებს, რომ აი გვერდში დაუდგეთ პირველ ჩამოსულ ადამიანებს და იქნებ თანხასაც იმდენს რომ გამოვართნათ, რაც რეალურზე მეტია ზოგჯერ, რაც ღირს რაღაც საქმე, რომელიც შეიძლება გაკეთოს, სიტყვაზე ვამბობ, ამ ბინა იქირაო $100, სიტყვაზე ვამბობ, და შენ 500 ახთევინებ, ეგ უკვე არც ქრისტიანობაში, არც ადამიანობაში, და ზოგადად ჩვენთან მოდის
თქვენ ბრძანეთ რომ ენაც არ ეციან, ხო ვის არ მოვა ეს ადამიანი ქართველთან და ქართველმა თუ ქართველს არ დაუდექით გვერდში და არ დაეხმარეთ, აბა ვინ შეიძლება რომ დაეხმაროს და მადლობა ღმერთს, ყველა ესე არ არის უმეტესობა, რა თქმა უნდა, უმეტესობა ეხმარება ახალ ჩამოსულ ადამიანს და მინდა ვთქვა, რომ კარგი და ცუდი ყველგან არის და მინდა ვისარგებლო შემთხვევით. აი, ზოგჯერ ადამიანი ამბობს, მოდის უცხოეთში და ამბობს, რომ აი, მე ესე მითხრენ, რომ დღეში აქ შეიძლება $500 ვიშოვო. როგორ? ადამიანს, რომელსაც საბუთები არ აქვს, წესით მუშაობის უფლება არ აქვს, არაფერი არ შეუძლია, ახლა ისეთ თემაზე ვსაუბრობთ, რაც ხდება და ყველა მიცის, მაინც იქ ჩამოსული არალეგალური გზით თუ ადამიანები რაღაცა რო არ იმუშაონ, ისე ვერ იცხოვრებენ, ხო? მაინც ეს ხდება ესეთი რაღაცა და რაღაცა ახალს არ ვამბობ ჩვენ ეს. თვითონ ამერიკაში ციციან იმ ადამიანებმა, ვინც ღებულობს ამ ემიგრანტებს, მაგრამ არ უნდა ქონდეს ემიგრაციაში, ვისაც უცხოვრია და ვინც პირველი ნაბიჯები რართული იყო, როგორ გადადგენ, უნდა იცოდე, უნდა სწორი ინფორმაცია მიაწოდონ ადამიანებს, რა გაჭირვება გამოიარე. და სამრევლოებიც ესე იყო. მე მახსოვს პერიოდი, არ შემიძლია რო არ თქვა, რომ მახსოვს პერიოდი, როცა ჩვენ პატარა ოთახი ჰქონდა ნაქირავები და ღამეს იმ ოთახშივე ვათებდი მე, იქ სადაც ეს სამლოცველო იყო. მრევლთან ცხოვრობდით სასულიერო პირები. მახსოვს ერთხელ ერთ-ერთი ჩვენი ფილადელფიის სამრევლოს წევრია და მე ორი წელი ეპისკოპოსად რომ მაკურთხე, იქ ცხოვრობდი ორ წელზე მეტიც, რამოდენიმე წელი და სასულიერო პირები რო ჩამოვიდა ერთხელ, ერთი ჩამოვიდა, მეორე და რო უღებულობდით, ისეთი როგორც ოჯახის წევრი ისე ვიყავი იქ და ადგილიც ზოგჯერ იმდენი ადამიანი ყავდა მიგებული ამ ადამიანს, რომ ადგილიც თვითონ ოჯახის წევს რო გაეარა, იმის ადგილიც არ იყო სახლში და ამიტომ ჩვენ გავიარეთ ეტაპები და ეპარქიამაც და ეპარქიასთან ერთად ემიგრანტებსაც ეს აქვს. აქვს არის მცირე მიზნები, მიზანი, რომლითაც იწყება მცირე მიზნებით ემიგრანტის ცხოვრება და სამრევლოების ცხოვრებაც და შემდგომ განვითარება. განვითარება მინდა გითხრათ, რომ ეხლა ყველა ემიგრანტს აქვს სურვილი, რომ განვითარდეს ისე, რომ თავისი ფინანსური მდგომარეობა მოაწესრიგოს. ყველა სამრევლო, სადაც ჩვენ გვაქვს არსებული, უშუალოდ მრევლის ჩართულებით არის, მრევლის ფინანსური მხარდაჭერით. მე აი უღრმესი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ და ალბათ ჩვენ ვერ ვაფასებთ ეხლა რეალურად თუ რამდენად დიდ საქმეს აკეთებს ის ადამიანები, ვინც ფინანსურად ეხმარება სამრევლოს და ესეთი მრავალი ადამიანია, იმიტომ რომ მრევლი არის ჩართული, ყოველთვიურად მრევლი რაღაც შესაძირს იღებს სამრევლოების ყოველდღიური ცხოვრებისათვის და განვითარებისთვის. ჩვენ არ გვყავს სპონსორები, ერთი ადამიანი ან ორი, რომელიც აფინანსებს ამა თუ იმ სამრევლოს და ყველა არის ჩართული და მე მითქვამს კიდეც, რომ მომავალში რომ გამოჩნდეს ესეთი ადამიანი, რა თქმა უნდა ჩვენ თუ კი გამოჩნდება უარს არ ვიტყვით, მაგრამ მე არავის არ დავაყენებ იმათზე წინ, ვინც დღემდე ჩართულია სამრევლოს ცხოვრებაში და თითეული ადამიანი თავისი შესაძლებლობიდან გამომდინარე აკეთებს იმ დიდ საქმეს, რომელიც მართლაც სიტყვებით შეუფასებელია. ღმერთი ხედავს ამ დიდ მონდომებას და რეალურად ჩართულობას მრევლის ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიის გაძლიერებაში და ესევე მინდა ვთქვა, რომ მიზანიც გვაქვს. მე ვთქვი, რომ მცირე მიზნები და დიდი მიზანი. დიდი მიზანი არის ყველაზე მეტად, რაც არ უნდა ჩვენ შევხედოთ დღემდე უცხოეთში, თუ ვის აქვს მოწესრიგებული სამრევლოების ცხოვრება, ეს არის ბერძნულ ან ანტიოქიურ ეკლესიებში. და რატო ვამბობ ამას, რომ სასულიერო პირები, ვინც ჩვენთან, რა თქმა უნდა,
სასულიერო პირს აქვს ხელფასი და პირველ ეტაპზე სასულიერო პირები ამ ხელფასის მათ არ აქვთ მუშაობის უფლება სხვაგან რომ იმუშაონ და აქვთ ხელფასი რომლითაც თავი გააქვთ ესე ვთქვათ და მათ იქ მრევლიც ეხმარება იმიტომ რომ ეს მინიმუმია ეს ხელფასი და მათი ზოგს 1000 თუ 2000 დოლარი მე არის რომ საცხოვრებლის ჩვენ უზრუნველყოფთ მრევლი ეხმარება რომ მასა ნაცხოვრონ და ესე შემდგომ და მაგრამ მომავლის ჩვენი მიზანი მაინც არის რომ ისე მოწესრიგდეს მდგომარეობა ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიაში რომ აი თუ გინდ მათ ვისაც უკვე მწვანე ბარათი აქვს და მოქალაქეები არიან ამერიკის მათ ლეგალური უფლება აქვთ რომ სხვაგან იმუშაონ და ამ უფლებას იყენებენ ხშირ შემთხვევაში იმიტომ რომ სამრევლოს ხელფასით რთულია რომ იცხოვრონ და ჩვენი სასულიერო პირები მეორე სამუშაოს ასრულებენ ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა არის აქ შეიძლება იყოს იგივე ტაქსზე იმუშაოს თუ სხვადასხვა მიმტანის სერვის თუ სხვადასხვა სამუშაოზე მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვათ რომ ჩემი მიზანი არის რომ შესაბამისად როგორც სერბულს ბერძნულს ან ანტიოქიურ ეკლესიის რაში სასულიერო პირებს აქვს ხელფასი რომ მათ არ მოუწიოთ სხვაგან მუშაობა მომავალში ესე იყოს და სასულიერო პირი მხოლოდ დაკავებული იყოს სამრევლოს საქმით რაც კიდევ უფრო მეტად გააძლიერებს სამრევლოს მაგრამ მათ შორის მოთხოვნაც იქნება ჩემგანს და მრევლისგანაც უფრო მეტად რომ სასულიერო პირი უნდა განვითარდეს საკვირაო ქადაგება უნდა მოამზადოს უნდა იყოს ყოველდღიურ სამრევლო ცხოვრებაში ჩართული და რაც სამწუხაროდ ვიტყოდი რომ რეალობა ვთქვათ ესე დღეს არ არის და ამიტომაც ვამბობ რომ დღევანდელი პირველ თაობას ჩვენს სასულიერო პირების გვიწევს ამ შეიძლება რაღაცა მსხვერპლის გაგებაც მაგრამ ეს მსხვერპლი იქნება რომ მომავალ მეორე თაობას სასულიერო პირების ან ჩვენს მერე ჩვენ მოუმზადებთ იმ გზას და მივახწევთ იმას რომ ეს პრობლემა მოაგვაროთ და სამრევლოები და ეპარქია ისე გამართოთ წელში რომ მათ შორის არც მეც იყო პერიოდი რომ მეც მომიწია ამის კეთება და არც ვხდები მთავარს და არც სასულიერო პირებს არ მოუწიოს მუშაობა და ეს მაინტერესებდა მე უფეო აი თქვენ ისაუბრეთ რომ სასულიერო პირებიც იგივე ემიგრანტები არიან ისინი თავის სამშობლოდან წამოსულები არიან ემსახურებიან მართლმადიდებელ ქრისტიანებს ქართველს და თქვენ თქვით რომ მრავალეთნიკური გახდა თქვენი სამრევლოები აი საინტერესო იქნება თქვენი მღვდელმთავრის თქვენ აღნიშნეთ რომ ფიზიკურად მუშაობენ რომ არ არის იმ ხელა შესაძლებლობა ეპარქიას ეგზარქატს რომ სრულად უზრუნველყოფილი ამ სამრევლოებს სრულად იყოს უზრუნველყოფილი სასულიერო იმისათვის რომ შემდგომ სრულად ჩაერთოს სამრევლო ცხოვრებაში როგორც მისიონერული საგანმანათლებლო საღვთისმსახურო და ასე შემდეგ აი თუ შეგიძლიათ რომ ერთი დღე ემიგრაციაში ჩრდილოეთ ამერიკაში ერთი დღე სასულიერო პირის იგივე ღვთელმთავრის რომ აი ძალიან მოკლედ რომ გადმოგცეთ აი იმიტომ რომ აშკარა რომ განსხვავებულ მოცემულობაში განსხვავებულ გამოწვევებში ხართ საქართველოსაგან სადაც მაგალითად მართლმადიდებლობა უმრავლესობის რელიგიაა და საზოგადოება სხვანაირად აღიქვას ამ დროს ამერიკის შეერთებული შტატები მრავალეთნიკური მრავალრელიგიური მრავალკონფესიური ქვეყანა არის აი თვალსაჩინო თუ შეგიძლიათ რამდენიმე სიტყვით რომ აი ეს მოგვითხროთ ერთი დღის ერთი დღე სასულიერო პირის სამონასტრო ცხოვრებაში ტიპიკონია და როგორც ხდება იცით მაგრამ სასულიერო პირის ალბათ ესე ვთქვათ რომ იწყება დილეთ ადგომით ლოცვით და შემდგომ უკვე შეიძლება წინა დღეებში ან თვეებში იცით უცხოეთში წინასწართება შეთანხმებით მრევლთან თუ ადამიანებთან, რაიმე შეხვედრა თუ არის, წესი თუ არის შესასრულებელი და თუ არ არის ამ შემთხვევაში იწყება
შეიძლება უმეტეს სასურველ პირის სამუშაო დღითაც, სამუშაო დღის იმ სამუშაოზე, რომელიც როგორც ვთქვი, მეორე სამუშაო, რომელიც მას აქვს და რა თქმა უნდა, ერთხელ შემეკითხენ, როდესაც მოქალაქეობის გამოცდაზე ვიყავ, მაშინ შემეკითხენ, რომ თქვენი სამუშაო დრო რამდენი არის და მე ვთქარი, ჩვენ სასურველ პირებს ჩვენი 24 საათიანი სამუშაო რეჟიმი გვაქვს, როცა დაგვირეკავენ, როცა გვეთქვიან, ჩვენ მზად უნდა ვიყოთ, რომ ზოგ სამოწყობოში ავად არის, უნდა მივიდეთ, ვინახულოთ, ან რაიმე გაუჭირდა ადამიანს, ჩვენ ყოველთვის მუშაობთ. ნებისმიერ დროს, როცა ამის საჭიროება იქნება და რა თქმა უნდა. და ესე არის სასულიერო პირები, შემდგომ ოჯახი ვისაც ჰყავს, ოჯახი შვილები ჰყავს და შვილებს სჭირდებათ, ზოგჯერ როგორ არის იცი, მადლობა ღმერთს, რომ ამერიკაში ვისაც ვინც მუშაობას არ იზარებს, გარკვეულწინათ ფინანსური პრობლემები მათ არ გააჩნიათ და შეიძლება შემთხვევაში სასულიერო პირებსაც ამქრივ, როდესაც მათ უკვე იმის საშუალება შეუძლიათ ლეგალურად, რა თქმა უნდა, მეორე სამუშაოზე იმუშაონ, რადგანაც სანამ წანება რაც არ მიიღებენ, მათ არ აქვთ მუშაო, მხოლოდ მათ აქვთ რელიგიური ვიზა და მათ აქვთ მხოლოდ ეკლესიაში მუშაობის უფლება, ეკლესიიდან ხელფასისაგება და სხვა სამუშაოს ისინი ამ დროს არ ასრულებენ და არ აქვთ ამის უფლება და ვინც მიიღო უკვე საბუთი, მათ აქვს სახელმწიფო აძლევს უფლებას, რომ სხვა სამუშაოზეც იმუშაონ და ამით საკუთარ ოჯახებს ეხმარებიან და მეუღლეებიც მუშაობენ სასულიერო პირებიც, რა თქმა უნდა, და შვილებიც და გვერდში უდგათ მოძღვარს, რომ როგორც სხვა ადამიანები ისე იცხოვრონ და ჰქონდათ გარკვეული შესაძლებლობა, რომ ფინანსურადაც უზრუნველყოფილი იყვნენ. სხვა სამუშაო სად შეუძლია სასულიერო პირს, რომ ამერიკაში იმუშაოს? და ეს გარკვეულწილად ეხლა ფიზიკური სამუშაო მეტ ემოციურ ბმასაც აკეთებს, მაგალითად რიგითი ემიგრანტი ადამიანის ცხოვრებას, ვინაიდან ფაქტობრივად სასულიერო პირებმა სრულად იციან იმ გზას გადიან, რაც უნდა გაიაროს, ან რასაც გადის იგივე ემიგრანტები წევრი, ყველა ემიგრანტი ფაქტობრივად, როგორც რიგითი ემიგრანტი იმ გზას გადის. მე ვამბობ ერთ რამეს, რომ ამ წუთას, ამ ეტაპზე სასულიერო პირობა თვითონ ემიგრაციაში ყველაზე დაუფასებელი სამსახურია, იმიტომ რომ ნებისმიერი პროფესია, რომელიც ადამიანს აქვს, ანუ პროფესიით მუშაობს, იმით შეუძლია, რომ თავი ირჩინოს. აი მაგალითად, იგივე ტაქსზე რომ მუშაობს ადამიანი, შეუძლია, რომ თავი ირჩინოს. ბუღალტერი რო არის, ექიმი რო არის, ადვოკატი, ამაზე უკვე აღარ ვიტყვი, იმიტომ რომ მათ შესაბამისი მაღალი ანაზღაურება აქვთ, მაგრამ სასულიერო პირს, სასულიერო პირებით ამ ეტაპზე არ შეუძლია თავი რო ირჩინოს, იმიტომ რომ შესაბამისი ხელფასი მათ არ აქვთ და შესაბამისი ანაზღაურება, ამიტომაც უწევს მეორე სამუშაოზე მუშაობა, იმიტომ რომ სასულიერო პირობა სამსახურია ეს ხალხის წინაშე, ადამიანების წინაშე, მაგრამ ვიცით ჩვენ, რომ მუსიკური როგორ გვასწავლის, რომ ჩვენ გაძლევთ სულიერს, ხოლო თქვენ ფიზიკური უნდა მოგცეთ და წესით არ უნდა იყოს ესე, მაგრამ ესეც უკვე ალბათ მე ვფიქრობ, არ მინდა რაღაცას სხვას გადავაბრალო, მაგრამ ჩვენ დავკარგეთ ის, რომ მრევლმა უნდა უზრუნველყოს სამრევლოს და სამრევლოში სასულიერო პირის, სამრევლოს სასულიერო პირის ცხოვრება და გარკვეულწილად მინიმუმი, ის რა თქმა უნდა, ჩვენ ფუფუნებაზე არ ვსაუბრობთ, მაგრამ მინიმუმი ხელფასი, რაც უნდა ქონდეს სასულიერო პირის, ეს მრევლმა უნდა უზრუნველყოს. მე ახლა ამ შემთხვევაში ვერ ვიტყვი ჩვენს შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ შეთანხმებით ვაქვს გაკეთებული სასულიერო პირებმა, იციან რომ ჩვენ ვართ, ჩვენ ფაქტიურად ეს მცირე მიზანი სამრევლოები გვაქვს არსებული და იმ შემთხვევაში ნახეთ, აი ეხლა მე ერთ მაგალითს მოგიყვანთ, მაგალითად ბრუკლინში, სადაც ჩვენ აი ყველაზე დიდი ემიგრაცია არის ნიუ-იორკში. ნიუ-იორკში ჩვენ არ გვაქვს ეკლესია, გვაქვს ნაკირავები, მაგრამ საკუთარი არა გვაქვს. გვაქვს პატარა შენობა, სადაც ხალხი ვერ ეტევა. ხალხს ხშირ შემთხვევაში სანთლის დასამთებათაც კი ვერ შემოდის და თქვენ იცით, ეხლა სანთლის დამთება საკმარისი არ არის. ადამიანი მსახურებას უნდა დაესწროს და ეზიაროს და სანთლის დასამთება თუ ვერ შემოდის, როგორ შეიძლება
როგორ დაესწრება მსახურებას და თანამონაწილეობას როგორ მიიღებს, ხო? და აქედან გამომდინარე, აი კონკრეტულ მაგალითს ვთქვი, ნიუ-იორკში მაგალითად დაახლოებით 6000 დოლარამდე ყოველ თვე ვიხდით კირაში თანხას. და ამ ყველაფერს მრევლი აკეთებს, ხო? მრევლის გვეხმარება. სა ორი სასულიერო პირი აქვს, რომელსაც მინიმუმი აქვს ხეფასი, მადლობა ღმერთს. ორივე ლეგალურად არის და სხვა შემთხვევაში ვერც იქნება, იმიტომ რომ რეპარქიაში ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ არალეგალურად გვყავდეს სასულიერო პირი და შეუძლიათ მეორე სამუშაოზე რომ იმუშაონ, მაგრამ ნახეთ როგორ არის ნიუ-იორკში რომ იცხოვროს ადამიანი. დაახლოებით მაგალითად ერთ ადამიანს მეუღლესთან ერთად მარტო ბინა რო იქირავს და საკვები მიიღოს არაფუფუნების არამედ რომ თავი გაიტანოს ესე ვთქვათ მინიმუმ 4-5000 დოლარამდე ალბათ დაჭირდება თავის მანქანაც რო ყავდეს იქ დაზღვევა გადაიხადოს და ესე შემდგომ ხელფას ჩვენ ვაძლევთ 1000 დოლარს სასულიერო პირს როგორ უნდა ირჩინოს 1000 დოლარად, ხო? მაგრამ მოძღვრების დახმარებით და მრევლის დახმარებით ჩვენ შეგროვილი გვაქვს გარკვეული თანხა. ყოველ თვე სამრევლოში არის ფსიური აღრიცხვა, ბუღალტრული გამოკვლევა, სადაც წერია რამდენი იყო შემოსავალი, რა საიდან შემოვიდა და რა სად გავიდა და რამდენი არის ანგარიშზე თანხა დარჩენილი. მიზნად გვაქვს დასახული, რა თქმა უნდა, ნიუ-იორკი უფრო დიდი შენობის კიდვა, მაგრამ ნიუ-იორკია, ამის წინათ ნახე და ფასი 5 მილიონს ნაკლებ, 4 მილიონს ნაკლებ ვერაფერს ვერ იყიდი. ჩვენ გვაქვს დაგროვილი რაღაც 700000 დოლარამდე თანხა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. მე ღია ვარ თქვენთან, რომ დასამალი არაფერი არ არის, ნებისმიერ ფინანსურ მხარეზე თუ ნებისმიერი შემოწმება იქნება თუ ჩვენ მზად ვართ ყველა მათ შორის მრევლსაც, ნებისმიერ ადამიანს პასუხი გავცეთ. ღია შემიძლია ვაჩვენო ჩემი ანგარიშები როგორც ეპარქიის ისე სამრევლოს და ისე პირადიც, იმიტომ რომ ეს არის ღია ინფორმაცია, მათ შორის მე ყოველთვიურად დეკლარაციას ვავსებ და საგადასახადოს ვაჩვენებ რა არის პირადი ჩემი შემოსავალი ან ეპარქიის შემოსავალი და ეს ვალდებულება არის ნებისმიერ რელიგიური ორგანიზაციის და ნებისმიერი ადამიანის, იმიტომ რომ საგადასახადოსთან ჩვენ ეს არის კრიმინალი დანაშაული რომ რაიმე დაიმალოს ან რაიმე ისე განხორციელდეს რაც ბუნდოვანებას გამოიწვევს და საკმაოდ მკაცრებიც არიან რელიგიურ ორგანიზაციებთან ისინი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს როგორც გითხარით გადასახადებიდან განთავისუფლებული ვართ, მაგრამ შემოწმება სიმკაცრე რომ რაიმე არ მოხდეს ფულის გათეთრება ან რაიმე ისეთი რაღაცა ჩატარება რომელიც სახელმწიფო ზიანს მიაყენებს. აი ხედავ რომ დემოკრატიული მოწყობის არის თვითონ ეპარქია, იმიტომ რომ მრევლი აქტიურად ჩართული არის ყოველდღიურ ცხოვრებაში, სამრევლოს ცხოვრებაში, ეკლესიის ცხოვრებაში, ყოველდღიურ ბმაშია. მათ შორის აი შეიძლება ითქვას რომ თანამმართველებიც კი არიან, იმიტომ რომ მათზე დგას ფაქტიურად, თქვენ როგორც ახსენეთ, რომ მათ შრომაზეც დგას და ერთობაში არის ეს ყველაფერი, ეს საქმიანობა. თქვენ ახლა ეს ბრძანეთ და მინდა დავამატოთ, აი ნოემბერში ჩვენ გვაქვს საეპარქიო კრება ახლა ჩანაშნული, სადაც საეპარქიო კრებაში მონაწილეობას იღებენ როგორც სასულიერო პირები, ასევე სამრევლოდან თითო დირექტორთა საბჭოს თითო წევრი, რომელიც წარმოადგენს სამრევლოს, ერის ადამიანები ჩართული არიან საეპარქიო გადაწყვეტილებებში და ჩვენთვის მათი აზრი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის და ჩვენ სხვანაირად ვერ იქნება თუ სასულიერო პირმა მოინდომა თვითონ ხოლო თვითონ მართოს რელიგიური ორგანიზაცია, ამის უფლება სახელმწიფოს არ მიცემს, იმიტომ რომ ეს არის ფაქტიურად იმ ადამიანების არ გათვალისწინება, ვინც შენ გაფინანსებს ესე ვთქვათ ამავე დროს და შენი სიტყვას ისმენს, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ისინი და მათი აზრიც უნდა ვიცოდეთ და გავითვალისწინოთ. აი ეს რასაც თქვენ შეეხეთ, აი ეს ერის ადამიანების ჩართულობა საეკლესიო ცხოვრებაში და საეპარქიო ცხოვრებაში და მათ მართვაშიც ასევე გადაწყვეტილების მიღებაში მათი ხმის გაგონებაც, ეს ტრადიცია ეს ფაქტიურად პირველად ამ ეტაპზე თქვენთან არსებობს და ძალიან კარგი არის და იმედია ეს კულტურა როგორც სამრევლო ცხოვრების ასევე ეს საეპარქიო ცხოვრებაში ერის ადამიანების ჩართულობის, იმედია რომ უფრო ფართო
ფორმას მიიღებს, მათ შორის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ცხოვრებაში, ვინაიდან უცხო არ არის ჩვენთვის მოყოლებული ქართველი ავტოკეფალისტების ან კირიონის, ლეონტიეს მათი იდეები, ხედვები ფაქტობრივად მსგავსი იყო ჯერ კიდევ 100 წლის წინ. და ბოლო კითხვაზე გადავარ, ვინაიდან დროში ვარ შეზღუდული და ამ თვალსაწიერიდან ორი შეკითხვა იქნება. ერთი ეს არის, რა ურთიერთობაში არის ეპარქია თქვენ, როგორც დემთავარი სასულიეროების სამრევლოები, სხვა მართლმადიდებელ ეკლესიებთან, სხვა რელიგიებთან? არის რაღაცა კავშირები, მაგალითად, იგივე სოციალური ტიპის, ინტელექტუალური ტიპის, ან სულაც ჩვენ ვიცით, რომ დასავლეთ ევროპის ქვეყნებში კათოლიკური და პროტესტანტული ეკლესიები ეხმარებიან, ძალიან მინიმალურ ფასად უთმობენ ტაძრებს, ქართულ სამრევლოებს? არის ასეთი ფაქტები? აი, მიმართულებით თუ არის რამე უშუალო ურთიერთობები იგივე ინტერრელიგიური სხვა რელიგიის წარმომადგენლებთან? და ბოლო კითხვა იქნება, გამოწვევებს რას ხედავთ თქვენ თქვენი ეპარქიისთვის, ვინაიდან რიცხვი ემიგრანტების იზრდება და მათ შორის არიან, რამდენად ვიცი, ხდება ხოლმე, რომ სასულიერო პირების კი იძულებულები არიან საქართველოდან წამოვიდნენ და იქ იმუშაონ, და ეს გარკვეულწილად თქვენთვისაც ძალიან დიდი გამოწვევაა. რა თქმა უნდა, შეუძლებელი არის, რომ ჩვენ ვიყოთ ისე, რომ არ ქონდეს ურთიერთობები სხვა საპატრიარქოების წარმომადგენლებთან, რომლებიც ჩრდილოეთ ამერიკის ტერიტორიაზე წარმოდგენილია. მე ვახსენე, რომ მე ვარ კანონიკური ეპისკოპოსების ანსამბლეის წევრი, მათ შორის დირექტორთა წევრი, ერთ-ერთი როგორც საქართველოს ეკლესიის მღვდელმთავარი, და ჩვენ წლის განმავლობაში ერთხელ ყველა მღვდელმთავრის შეკრება ხდება, ვინც მოღვაწეობს, რამოდენიმე დღიანი კრება, დღე გრძელდება, ესეთი კრება ტარდება ჩვენი ანსამბლეის კრება, და გვაქვს ესევე ყოველ თვე ეკლესიის წარმომადგენლების, ან ყოველ მეორე თვე თითო ადამიანი არის წარმოდგენილი შეკრებები, სადაც საუბრობთ იმ გამოწვევებზე, რაც ჩვენ წინ არის. და ეს მნიშვნელოვანია, რომ მართლმადიდებელი ეკლესიის მთლიანი ერთობის სიტყვა ისმის ხოლმე ამერიკაში, და ჩვენ როცა რაიმე ჩვენი დამოკიდებულება აქვს ეკლესიას რაიმე საკითხთან დაკავშირებით, თუ ესე შემდგომ, ერთიან ხმას, ერთიან სიტყვას ვავრცელებთ და ვამბობთ, რაც არის ანსამბლეის სახელით და ყველა ეპისკოპოსის თანხმობით, რომელიც კანონიკური ეკლესიის წევრები არიან. სამწუხაროდ, თქვენიც და ეს სიტყვა გამგრძელდება, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის ჩვენ თხოვთ, მოუწოდებთ ამ შეკრებაში, სამწუხაროდ რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენლები არღებულობენ მონაწილეობას და არ ეხება ამას, მაგრამ დაძაბულობა, რაც არის კონსტანტინოპოლის ეკლესიასა და რუსეთის ეკლესიას შორის, და არა მხოლოდ რუსეთის მხრიდან კონსტანტინოპოლის ეკლესიის მიმართ, არამედ სხვა მართლმადიდებელი ეკლესიების მიმართ, რომელიც მათ აზრს არ ითვალისწინებენ, ესე ვთქვათ. და ამაზე აღარ ვისაუბრებ, მაგრამ მინდა ესეც რომ მეთქვა, და მინდა გითხრათ, რომ ესევე სხვა რელიგიის და კონფესიებთან დაკავშირებით თქვენ თქვით, ჩვენ გვაქვს ნათირავები სხვადასხვა პროტესტანტული ეკლესიებიდან, ტაძრები ბევრი არ არის ესეთი, გვაქვს ტორონტოში და ვაშინგტონში, და საკმაოდ მინდა გითხრათ, რომ შეღავათიან ფასად, ზოგან უფასოთაც კი გვითმობენ ხოლმე, მეჯერადაც როცა გვჭირდება ტაძრებს და შენობებს. ეს პრაქტიკაში არის ზოგადად ევროპაშიც ესია, და არა მხოლოდ ჩვენ, არამედ სხვა საპატრიარქოების შემთხვევაშიც, რაიმე მსახურების ჩატარების ან რაიმე ღონიძიების ჩატარების დროს ჩვენ მათგან ქირავთ ხოლმე ტაძრებს, ან შეიძლება შემთხვევაში, როგორც გითხარით, სრულიად უსასყიდლოდ გვაძლევენ და გვითმობენ ერთჯერადად ან მრავალჯერადად, და მადლიერები ვართ მათ მიმართ. ეკლესია თუ კი დაკარგავს დიალოგს ადამიანებთან, მაშინ ჩვენ იმ ეკლესიის სულს რა არის ქრისტიანობა, თუ არა დიალოგი, შეხვედრა ადამიანებთან და საუბარი. ამიტომ და მე პირადად არ ვიტყოდი, და არც ეკლესია არ არის და ვერ იტყვის უარს ნებისმიერ ადამიანთან შეხვედრაზე, საუბარზე, რაც არ უნდა განსხვავების აზრის იყოს ის ადამიანი, ჩვენ ვარდებული ვართ, რომ მათ შეხვდეთ და გავესაუბროთ, და
ჩვენი სათქმელი მეუფეო, დასასრულისკენ წავიყვან ჩვენ საუბარს და აი ბოლო კითხვით შემოვალ თქვენთან და ეს კითხვა ეხება არალეგალურად შემოსული ემიგრანტების საკითხს. საკმაოდ დიდია, ჩვენ ვიცით, რომ მექსიკის გზით შემოდიან და საკმაოდ მძიმე გზით, მათ შორის ქართველები და არა მარტო ქართველები. Da, არალეგალებს შორის შეიძლება სასულიერო პირებიც კი იყვნენ საქართველოდან. Აი ამ კუთხით, როდესაც ეპარქია ოფიციალურად იურიდიულ ფორმებში არის ჩასმული და მას არ აქვს უფლება რაიმე შეცდომა დაუშვას, ვინაიდან სახელმწიფოსთან არის ანგარიშვალდებული ყოველ მის გადადგმებზე, რა ფორმით შედის აი ესეთ ადამიანებთან ურთიერთობაში, რა ფორმით შეუძლია დახმარება თავისთავად ლეგალურად თუ არალეგალურად ჩამოსული ადამიანი პირველი მაინც სამრევლოს კარებზე აკაკუნებს, ვინაიდან იქ ეგულება მისი თანამოაზრე, მისი გარკვეულწილად იმედი, მეგობარი. აი რა ფორმით გაქვთ მათთან არალეგალურად ჩამოსული ადამიანი, რა კუთხით შეგიძლიათ დაეხმაროთ? იქნება ეს სოციალური ნუგეშის ეს ალბათ ერთ-ერთი გამოწვევა არის, შეიძლება თქვათ, ჩვენი ეპარქიის და ეკლესიის სამწუხაროდ ბოლო დროს სწორედ ძალიან ბევრი ადამიანი არალეგალური გზით ჩამოდის ამერიკაში და თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ ეს არამხოლოდ ქართველები არიან, სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, შვილები, მაგრამ განსაკუთრებულად, რა თქმა უნდა, ჩვენ ქართველებზე გვაქვს აქცენტი და მინდა გითხრათ, პირველ რიგში მოდი გავცემ პასუხს, რომ სასულიერო პირებს რაც შეეხება. სასულიერო პირები, არ ვიცი, ეს არის საკითხი, რომელიც ეკლესიამ უნდა მოაგვაროს წმინდა სინოდმა დემთავრებთან, რომ არალეგალური გზით წამოსული სასულიერო პირი პირველ რიგში საეკლესიო კანონსაც ირღვევა ამით, იმიტომ რომ კურთხევით ვერ იქნება ის და განტევების ფურცლით ან რაიმე სახის კანონიკური წესით, რადგანაც არალეგალურად შემოდის ქვეყანაში, კანონს არ უღებს და ამავე დროს გეტყვით ერთ რამეს, რომ ჩვენც ვერ მივიღებთ მათ ეპარქიაში და ვერ დაიშვება ესეთი პრეცედენტი, რადგანაც ჩვენ არ გვაქვს უფლება მივიღოთ ადამიანები, რომელთაც აქვთ კანონდარღვევა ამ კუთხით და არალეგალური გზით არიან შემოსული. მხოლოდ ერთადერთი რაც შეგვიძლია, რა თქმა უნდა, და რომ მათ ზიარების უფლება ყველა ადამიანს ეძლევა, აღსარების, ჩაფარების და ზიარების უფლება, როგორც სასულიერო პირს, ისე ერის ადამიანს, მაგრამ მათ არ აქვს წესების შესრულების უფლება, არ აქვს საიდუმლოებების შესრულების უფლება და ეპარქიის წევრად გახდომაზე, ანუ კანონიკური წესით ეპარქიაში გადმოსვლაზე, ხო ამაზე საუბარიც ზედმეტია საერთოდ. და მინდა აღნიშნო, რომ ეს თემა რამოდენიმე ხნის წინ ცოტა სასაუბრო თემად გახდა და მათ შორის ტელევიზიებმაც იაქტიურა ამ საკითხთან დაკავშირებით და გამოვიყენებ ახლა ამ შემთხვევას და ვიტყვი თავის დროზე, როდესაც ერთ-ერთი პირველი ფაქტი დაფიქსირდა ესეთი, იყო ესეთ ერთ-ერთი სასულიერო პირი, რომელიც საცდემსახურება შეჩერებული ჰქონდა, ჩამოვიდა ამერიკაში და ერთ-ერთ ის საპატრიარქოს ტაძარში მივიდა, იმსახურა და შემდგომ მე იმ მღვდელმთავარს მივწერე, რომელსაც ის სამრევლო ეკუთვნოდა და ჩვენ ვალდებულება ზოგადად კანონიკური ეკლესიის, კანონიკური ეპისკოპოსების და ანსამბლეის მღვდელმთავრების ვალდებულება, რომ ერთმანეთს ვაცნობოთ, თუ კი რაიმე დარღვევა ხდება, რომელიმე სასულიერო პირის მღვდელმოქმედება შეუჩერდება თუ ესე შემდგომ. და მე მივწერე, ჩემი წერილი არსებობს, ეს გასაჯარო უნდა კიდეც, რომ მე ვწერდი და ვწერ კანონიკურ ეკლესიის მღვდელმთავრებს, რომ მათ ესეთ შემთხვევაში ეს წესიც არის საერთოდ, რომ უნდა მომართოს იმ ეკლესიას, იმ მღვდელმთავარს, თუ კი ამა თუ იმ შემთხვევაში თუ კი მიდის სასულიერო და ამბობს, რომ მე ვარ ქართული ეკლესიის წევრი, ამ შემთხვევაში როგორც საქართველოს ეკლესიის წარმომადგენელი ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიაში, მათ უნდა ჰქონდეთ კურთხევა ჩემგან, რომ რაიმე მსახურებაში მონაწილეობა მიიღონ ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიის ტერიტორიაზე. თუ არადა ეს გამოიწვევს ქაოს, ისედაც ეს
პრობლემა არის და უცხოში მოსაგვარებელია ეს საკითხი და კიდევ უფრო მეტ ქაოს გამოიწვევს და რა თქმა უნდა არაკანონიკური იქნება მათი ქმედება, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ ერთი ეპარქიიდან მეორე ეპარქიაში თუ მიდის სასულიერო პირი, მათ კურთხევა ჭირდება იმ მღვდელმთავრის, რომ იქ მსახურება შეასრულონ და მონაწილეობა მიიღო საიდუმლოებში და ლიტურგიაში. ამას, რა თქმა უნდა, იცავს ყველა საპატრიარქოს წარმომადგენლები, წარმოუდგენელია მაგალითად ბერძენი ჩავიდეს საბერძნეთიდან ისე, რომ იქ ბერძნულ ეკლესიას არ შეეკითხოს, რომ მსახურებაში თუ გინდ ქართულ ეპარქიაში, ქართულ ეკლესიაში, იქ მოვიდეს მსახურებაზე და მონაწილეობა მიიღოს. იმიტომ რომ ეს არის კანონიკური წესი და ალბათ სასულიერო პირებისთვის გასაგებია, ალბათ ერის ადამიანები ვერ გებულობენ და ამას, მაგრამ სასულიერო პირებისთვის გასაგებია ეს წესი. და მინდა უთხრა მათ სამწუხაროდ ეს ფაქტები სასულიერო პირის შემოსვლა გარკვეულ რაღაც კრიზისიც არის ალბათ და ჩვენ უნდა ვიფიქროთ ამაზე, როგორ მოგვარდეს ეს და ახლო მომავალში მე, რა თქმა უნდა, სინოდის წევრებთან ან კონკრეტულად იმ მღვდელმთავრებთან, რომელ ეპარქიასაც შეც მსახურებენ ეს სასულიერო პირები, მექნება შეხვედრები და თან გეტყვით, რომ იყო ინფორმაცია, რომ თითქოს ათობით სასულიერო პირია ესეთი, ცოტა არ არის ერთიც რო იყოს, ეს უკვე პრეცედენტია და სხვა სულხნის გზას, რომ კიდევ ამ გზით წავიდეს უცხოეთში სხვა სასულიერო პირებს. არის ხუთი სასულიერო პირია ესეთი ჩამოსული ამერიკაში და რა ვიცი, ესეც უხილია და ალბათ ჩვენი საფიქრალი და მოსაგვარებელი ეს პრობლემა, თუ რატო მიდიან ისინი, ან რა პრობლემებმა წაიყვანა. ეს უკვე პირადი სასაუბრო არის თვითონ მღვდელმთავრებთან და იმ სასულიერო პირებთან და მაგრამ თქვენ ერის ადამიანებზეც თქვით და მინდა გითხრათ, რომ ერის ადამიანებს, რა თქმა უნდა, შეუძლიათ მოსვლა ტაძარში აღსარების ჩაბარებაზე, არების ჩვენად შეგვიძლია მათ ამი დახმარების გაწევა, რაც ჩვენ შესაძლებლობებში არის დავეხმარებით, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ვახსენებთ, სამრევლო საბჭო გვაქვს და ყოველდღიური სამრევლო ცხოვრებაში მათი ჩართვა ვერ მოხერხდება, იმიტომ რომ ესეთ შემთხვევაში სამრევლო საბჭოს წევრათაც, რომ ავირჩიოთ ადამიანი, მათ უნდა ქონდეთ ლეგალური სტატუსი და ცხოვრების უფლება ამერიკაში ლეგალურად და სამწუხაროდ ეს ადამიანები სამრევლოს, ესე ვთქვათ, ცხოვრებაში იმხრივ, რომ რაღაც ადმინისტრაციული კუთხით თუ ესე შემდგომ ვერ ჩაერთებიან, სანამ ლეგალურ სტატუსს არ მიიღებენ. თუ მათი მოთხოვნა დაკმაყოფილდება და ლეგალურ სტატუსს მიიღებენ, შემდგომ, რა თქმა უნდა, ჩვენ უარს არავის არ ვეუბნებით პირიქით. რა არის, იცით, ჩვენ ვახსენეთ სამრევლო საბჭოები, ადამიანები არ არიან მიჩეული ამას და უკვირს კიდეც, რომ სამრევლო კრება, რას ნიშნავს სამრევლო კრება? აი, თქვენ გადაწყვიტეთ და რასაც იტყვით, ჩვენ დაგეთანხმებით, მაგრამ მე მინდა უთხრათ ესეთ ადამიანებს, რომ ეს ცოტა ესეთი, არ ვიცი რატო გავხთით ჩვენ ქართველები, არჩევნებზეც ესე ხდება. ეს რო ვთქვათ, რომ არჩევნებიც არის, აი სამრევლო კრება რო ტარდება, ჩვენ გვაქვს არჩევნები, სადაც ვირჩევთ ადამიანებს, ესე დადგინებით არ ხდება, ვირჩევთ. მრევლი ირჩევს, ვინ იქნება მაგალითად მამასახლისი ან ბუღალტერი მომავალ წელს და ალბათ როგორც აქ ჩვენ ქვეყანაში არჩევნებზე ხდება, რომ ხალხს არ უნდა წასვლა არჩევნებზე, რომ მაინც თქვენ რაღაც თავს იკავებენ, სამრევლო ცხოვრებაში ხშირად ესე ხდება ხოლმე, რომ სამრევლო კრებებზე ზოგჯერ არ მოდის ადამიანი და მინდა უთხრა მათ, რომ ეკლესია არის ერთი ოჯახი, რომელშიც არის ჩართული ყველა ადამიანი, ბავშვიც, დიდიც, სასულიერო პირიც და ამ ერთობას, სწორედ ეს შეადგენს ერთ ერთობას და როგორც საკუთარი სახლის ბედს და საკუთარი ოჯახის დაგეგმვის ბედს შენ მეზობელს არ დაუთმობ, რომ გადაგიწყვიტოს ან სხვამ გადაგიწყვიტოს, ასევე ჩვენც სხვას არ უნდა დაუთმოთ, ეს არამედ უნდა მივიდეთ, მონაწილეობა მივიღოთ და
ერთად გავიგოთ რა გვაწუხებს, რა არის ჩვენი წუხილი, რა გვიხარია, როგორ წავედით წინ, აუცილებელია დაისახოს გეგმები და შევხედოთ ჩვენ ვაჯამებ გასულ წელსაც, რომ რა გაკეთთან. მათ შორის ფინანსური კუთხი ძლიერდება სამრევლო თუ უკან მიდის. თუ უკან მიდის, მე გეტყვით ერთ რამეს, რომ პირდაპირი მნიშვნელობით ფინანსურ მხარეზე არის დამოკიდებული სამრევლოს არსებობა უცხოეთში. თუ ფინანსები არ ექნება, სამრევლო დაიხურება, იმიტომ რომ ფინანსების გარეშე შეუძლებელია. არ შემიძლია არ აღნიშნო, არ თქვა, უკვე მეოთხე წელია, რაც საქართველოს საპატრიარქომ დაიწყო ჩრდილოეთ ამერიკას ეპარქიას გამოუყო თანხა. ეს შეადგენდა 125,000 ლარს წლიურად. წელს გაგვეზარდა ეს დაფინანსება, 200,000 ლარს შეადგენს. კოვიდის პერიოდიდან დაიწყო და მე მინდა გითხრათ, რომ ორი წლის თანხა მთლიანად ჩვენ გავყევით 2019 წლის და 2020 წლის თანხა. ტორონტოში და ფილადელფიაში მოხდა შეძენა კულტურის სახლის ეკლესიასთან არსებული საკვირაო სკოლები და კულტურული ცენტრები არის ფილადელფიაში და ტორონტოში და ნაწილი თანხა სწორედ საპატრიარქოს დახმარებით მოხდა მის გადახდა და რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი იქნება ალბათ დაფინანსება, უფრო მეტად გაძლიერდება ეკლესია და მთლიანად მე გითხარით, ჩვენ გვაქვს პატარა მიზნები და დიდი მიზანი. დიდი მიზნამდე მისაღწევად ჩვენი ეპარქია კიდევ უფრო მეტად მოწესრიგებული რო იყოს, არის ის, რომ საკუთარი ინფრასტრუქტურა, შენობები, ეკლესიის თუ კულტურის ცენტრების უნდა ჰქონდეს, რაც პირდაპირ იქნება დაკავშირებული იმაზე, რომ მომავალში სასულიერო პირებს არ მოუწიოთ სხვაგან სხვა საქმეზე მუშაობა, არამედ ეკლესია მუზრუნელყოს, მისცეს ხელფასი, რომ ყოველდღიური რათ მათ ოჯახები არჩინონ და მთლიანად თავისი შესაძლებლობები სამრევლოს და ეკლესიას მოახმარონ და იმედია ღვთის შეწევნით და ადამიანების გვერდით კომით ნელ-ნელა მცირე მიზნებით, მაგრამ ჩვენ ამ დიდ მიზანს მივახწევთ და ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქია გარკვეულწილად ამ თავის გამოწვევებს და პრობლემებს გადალახავს და მოაწესრიგებს. მეუფეო, ძალიან დიდი მადლობა ესეთი გულწრფელი და ამომწურავი საუბრისათვის. თემა არის ძალიან დიდი, გამოწვევებიც არის დიდი თავისთავად, ვინაიდან მიგრაცია ბოლო წლებია სტატისტიკის თანახმადაც და თვალითაც შეამჩნევს ადამიანი, რომელიც საქართველოში ცხოვრობს, რომ მის გარშემო ადამიანები, ოჯახის წევრები მიდიან განსაკუთრებით ამერიკაში და ამერიკაში უცხო ქვეყანაში, უცხო კონტინენტებზე ცდილობენ, რომ იმედი, სადაც ეგულებათ მხარდაჭერა, ეს იქნება ემოციური, სულიერი, ფინანსურიც, პირველი ნაბიჯების გადადგმა, ყოველთვის იმ კარზე აკაკუნებენ და ერთ-ერთი ცენტრალური კარი ეს არის ტაძრის კარი, სამრევლოების კარი, თქვენ ამაზე ისაუბრეთ. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. გისურვებთ თქვენ სამრევლოებს, თქვენს ეგზარქათს და ეპარქიას უსურვებთ, წარმატებებს, რომ ბევრი ადამიანის იმედი იყოთ იმ ქვეყანაში, რომელიც ჩასული ადამიანისთვის უცხო არის და ეძებს ახალს, ეძებს უკეთეს. რათა შეძლოს თავისი ოჯახის წევრების მხარდაჭერა რომელ ქვეყანაშიც დატოვა და ამავდროულად იქაც მყარად გაიდგას ფესვები საკუთარი თავისთვის, საკუთარი მოყვასისათვის და თავისი სამრევლოსთვის, თავისი ქვეყნისთვისაც. მადლობა მინდა გითხრათ თქვენ, ასევე წარმატებები მინდა გისურვოთ და მინდა უთხრა ემიგრანტებს დროებით წასულს თუ ადამიანებს, რომელმაც გადაწყვიტა, რომ უცხოეში გააგზენონ საკუთარი ცხოვრება და ეს მათი გადაწყვეტილება და სხვა არავისი ადამიანის, თუ გეგმას თავის ცხოვრებას, ჩვენ ყოველთვის დავდგებით ნებისმიერი ადამიანის გვერდით, ვინც ჩვენს კარზე მოაკაკუნებს და ვინც არ მოაკაკუნებს, ალბათ ჩვენ ვალდებული ვართ ისინიც მოგზებნოთ და ჩვენ მივიდეთ მათთან და ჩვენ დავკაკუნოთ კარზე და ვინც გაგვიღებს მის კარს, ყოველთვის გულში ჩავიხუტებთ და ესევე მინდა უთხრა, ჩვენ ბევრ გამოწვევებზეც ვისაუბრეთ, დადებითზეც თუ უარყოფითზეც, მაგრამ სამწუხაროდ არის ერთი კიდევ ყველაზე მთავარი ქრისტიანებს რაც უნდა გვახსოვდეს,
ერთმანეთის მიმართ სიყვარული უნდა გქონდეს, ჩვენ არა ვართ რობოტები, არ გვაქვს შეხედულებები ერთნაირი, სხვადასხვა აზრები გვაქვს, მაგრამ ერთი რამ არის, ქრისტიანობა არის სიყვარული და მოწყალება. ვაპატიოთ ერთმანეთს, დაყოფა სამწუხაროდ, თქვენ იცით, რომ ზოგადად ემიგრაციაშიც არის ეს მტკივნეული საკითხი, ჩვენ ქვეყანაშიც არის და ყველაზე მეტად რაც გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება ერთად გომა. ერთად გომა ერთმანეთის მიმართ სიყვარულის გამოხატული სიყვარულის თქმა ამ სიტყვის არა, ქმედებაში მოყვანა. ქმედებაში მოყვანა იმას ნიშნავს, რომ გაბრაზებული ადამიანების ერთმანეთზე ნაწყენი ადამიანების შერიგება, ქრისტიანის სადაც მივა მშვიდობის სულის მიტანა იქ და ამას უსურვებდი ჩემი მიგრანტებს, დავეხმაროთ ერთმანეთს, ერთმანეთს გვერდში დაუდგათ ჩვენ ქვეყნიდან, ჩვენ უცხო ქვეყანაში, ჩვენი ქვეყნის სახეს ვაჩვენებთ, ჩვენი ძველი უძველესი ეკლესიის მათი ჩვენი წინაპრების ხსენება მარტო არ არის საკმარისი, არამედ ჩვენი წინაპრების გზის გაგრძელება და ღვთის მადლ წყალობას უსურვებ და იმედების შესრულებას, რაც მათ აქვთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვეუბნები, რომ ადვილი არ არის ემიგრაციაში ყოფნა, ამიტომ ხელები არასდროს არ ჩამოუშვათ. იმედი გქონდეთ ღვთის და ერთმანეთის, მაგრამ გვახსოვდეს ჩვენც, ვიც უკვე 10 წლეულებია ემიგრაციაში ვცხოვრობთ, რომ ის მოსაზრება, რომ მე ვიწვალე და გავიარე, რაღაც რთული გზა და ახალჩამოსულებმაც გაიარონ, ეს არ არის სწორი მიდგომა. ჩვენ თუ ვიწვალეთ და გავიარეთ რთული გზა, ჩვენ ეხლა ვასწავლოთ ახალჩამოსულებს, რომ მათი ის შეცდომები და არ დაუშვან და იმ რთულ გზაზე არ წავიდნენ, რომელზეც ჩვენ ვიარეთ. ამიტომ მათ უფრო მეტად ვაჩვენოთ სწორი გზა, სწორი მიმართულება, რომ უფრო მეტად ადრე გახდნენ წარმატებული ადამიანები და წარმატებული ქართველები, რაც იქნება ჩვენი ემიგრაციის ძლიერ და ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ეკლესიის ძლიერ. ღვთის მადლი წყალობა იყოს თქვენთან და ღმერთი შეგეწიო და ვისურვებდი კიდე, რომ ჩვენ ქვეყანაშიც ისე დალაგებული იყოს საქმე, რომ ემიგრაციაში არ დაჭირებოდეს ადამიანს წასვლა და აქ ამ ჩვენ ლამაზ და მშვენიერ ქვეყანაში გვეცხოვროს და გვედიდებიოს ღმერთი და ჩვენი სამშობლოს და ხალხის ერთგული ყოფილიყავით. მადლობა, დიდი მადლობა მეუფეო.